Mondeli საქმიანობის გმირმა რამდენიმე წლის წინ კონკრეტული გეგმით და მიზნით წამოიწყო დაახლოებით იმდენივე წელს სიტყვის რამდენსაც ბიზნეს მედია საქართველო. დიდი სტაჟი კომპანია ჩამოყალიბებისას შესაძლოა არც ერთს ჰქონდეს, მაგრამ გარდა იმისა, რომ დღევანდელი საქმიანობის გამორჩეული თვისება ხარისხის ერთგულება ჩვენთან განსაკუთრებით ფასდება, რთული გასახსენებელია, როდის იყო პირველი ამბავი ჩვენი მაყურებლისთვის მასზე და მათზე, ვინც სოფლიდან ჯი შექმნეს. სოფლიდან ჯის ჩვენ თვალწინ გაიზარდა, გაფართოვდა, მოძლიერა და ძალიან ბევრი ჯილდო და აღიარება და იმსახურეს, თუმცა ნათიანი ნიკელაშვილის პორტფელში ეს არც ერთადერთი და არც ბოლო პროექტია, რომელშიც სრული მობილიზაციით ერთვება, შრომას არაკლებს და შედეგებსაც დებს, რომელსაც გიყვებით ხოლმე ხშირად, თუმცა დღეს დარწმუნებულობა, რომ მანამან ჯგალზე სრულად განსხვავებულ ნათიანს გვაჩვენებს, მან დილამ შვიტოპისა. როგორი დაგხვდა სოფლიდან ჯის ერთ-ერთი მთავარი შემოქმედი ნათიანი ნიკელაშვილი და არა მხოლოდ ამ პროექტის ავტორი პრინციპში? Ბევრი მიმართულება აქვს ამ გოგოს და მე დარწმუნებული ვარ, რომ ნებისმიერ საქმეს, რომელსაც ის ხელს მოკიდებს, ზუსტად ისეთი ხარისხის იქნება, ისეთი ენთუზიაზმით იქნება, ისეთ თავდადებით იქნება გაკეთებული, როგორც მის ოჯახში ამბობენ, მესამე შვილზე აქვს, ეს არის სოფლიდან ჯი, შვილებივე აღიარებენ, რომ ის მესამე შვილია ნათიასი. ეს არის გოგო, რომელიც დაბადებული არ იყო და უკვე იბრძოდა პრაქტიკულად, შეიძლება ასე ითქვა, ძალიან ძლიერი ქალის, ძლიერი შვილია და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ჩვენი მაყურებლისთვის ის, რომ ნათიას პორტრეტი და ნათიას საქმე არის ზუსტად ჩვენი რუბრიკისთვის გამოჭრილი. როდესაც ჩვენ ეს რუბრიკა დავიწყეთ და ვთქვით, რომ შესაძლებელია საქმიანობა დაიწყო ისე, რომ შენ ზურგს უკან არავინ იდგეს, ესეთი ვთქვათ ძლიერი ფიგურა, არ ქონდეს საბანკო ანგარიშებზე რაღაცა ფული, არ ქონდეს დიდი დანაზოგები და დაიწყო საქმე. Უბრალოდ დაინახო, რომ სადღაც არის დიდი სიცარიელე. Შენიშნო ეს, სწორად დაიჭირო მომენტიც და დაიწყო ნელ-ნელა განვითარება. სხვათა შორის უნდა ითქვას, რომ როდესაც იწყებდა ის საქმეს, საკუთარ ოჯახის წევრებსაც, მეუღლესაც კი არ უთხრა, იმიტომ რომ სადღაც აი ზურგს უკან მაინც ესმოდა ეს ხმა, რომ ქალია ახლა და სოფლებში ხო არ ივლის და ხო არ იწოწიალებს და ბანკში მუშაობდა ეს და შეეძლო ძალიან მშვიდად ჩვეულებრივი რუტინით ეცხოვრა, არ იყო ვთქვათ დამოკიდებული იმაზე, რომ სხვა სამსახური აუცილებლად ჭირდებოდა, მაგრამ მას რაღაცის გაკეთება უნდოდა და ეს რაღაც თავისით მოვიდა, გაიშალა და დაინახა. ჩვენ მე ხშირად ვთქვა, რამდენ რაღაცას ჩაულია ჩემს თვალწინ, რომელიც ვერ შემიმჩნევია მე და შემიმჩნევია ვიღაცას სხვას, მერე ვითქვამს, რომ ეს ხო მეც ვიცოდი, ხო? რამდენჯერ ყოფილა ესეთი შემთხვევა. ეს არის ძალიან კარგი უნარი, როცა ადამიანს შეუძლია დაინახოს. მე კომფორტ ზონიდან გამოდიხარ, ანუ რეალურად გაქვს სამსახური, შემოსავალი, თითქოს ცხოვრობ ჩვეულებრივად, არაჩვეულებრივადაც კი ვიღაცებისათვის, მაგრამ მე გადაწყვეტ, რომ უნდა ჩაება ბრძოლაში. კი, უნდა ჩაება ბრძოლაში და უნდა მოედო ბევრ რაღაცას. ბევრი პასუხისგებლობა უნდა აიღო შენ სახე თავზე, რაც თავარია. 3000 ლარით არის ეს ბიზნესი დაწყებული. ჩვენ ხშირად მაყურებელი როდესაც კომენტარებს ხოლმე, ხან ცინიკურად, ხან არჯერად, დაიჯერეთ, მართლა დაიჯერეთ, რომ 3000 ლარით არის ეს ბიზნესი. ნათიას შემთხვევაში არის კიდე ერთი მთავარი, რომ რაც ჩაფიქრებული ყო აი ბოლო ჩვენი თუნდაც სტუდიო შეხვედრისას, ის აკეთებს ნაბიჯ-ნაბიჯ ყველაფერს იმისთვის, რომ მათ შორის აი სოფლიდან ჯის პროდუქტი იცოდე, ვისგან მოდის, იმ ადამიანების ისტორია იცოდე. ანუ ძალიან გრძელი გზაა ამ გადმოსახედიდან გავლილი, არც ისე დიდ დროში, მაგრამ აი თავარი მიზანი არის უცვლელი და ეტაპობრივად და ნაბიჯ-ნაბიჯ გავლილი. ეს პირველ რიგში თვითონ უნდა იცოდეს, დარწმუნდეს ვინ, როგორ, რას აწვდის, მაგრამ ამას შენს გაჩვენებს თავისი აი ამ სოციალური გვერდის და ვებგვერდის მეშვეობითაც გაჩვენებს და შენც რწმუნდები ბევრ ამას. ხოთა შენს მიდგომა არის ძალიან როგორ თქვა, ჩვენთან ამ მიდგომით ნაკლებად ბევრი არ ხემძღვანელობს. ის თulis, რომ ზუსტად მომხმარებელმა უნდა გამოძერწოს ის. მომხმარებელს უნდა მოერგოს ის ზუსტად და სულ ითხოვს, მომწერეთ, მითხარით, შენიშნა მომეცით, გამაკრიტიკეთ, რომ მე ეს ყველაფერი დავნერგო, გადავიტანო, გავასწორო. არ არსებობს შემთხვევა მართლაც, როდესაც მე მომხმარებელი ურეკავს და ეუბნება, რომ არ მომეწონა პროდუქტი, არ იყო ისეთი, არ დააბრუნოს, არ შეცვალოს. ეს მისი პასუხისგებლობაა თulis, რომ ასე უნდა გაიზარდოს კომპანია. რა თქმა უნდა, ამას დაეხმარა ისიც, რომ ამ პანდემიამ ირმის ნახტომი მისცა მას, ხომ? აი ზუსტად დროში დაემთხვა ეს ყველაფერი. და მოხდა ისიც, რომ როდესაც ძალიან ბევრი კომპანია გარკულ შეზღუდვებს აწესებდა, სამსახურიდან ადამიანებს უშვებდა,
Ის პირიქით გაიზარდა, გაიზარდა დასაქმებულთა რიცხვიც, გაიზარდა მომხმარებელთა რიცხვიც და გაიზარდა პასუხისგებლობაც, რომელიც მისთვის ყველაზე მძიმე და საპასუხისგებლო ტვირთი იყო. Თუმცა არ გაჩერებულა. ხო, შეიძლება ძალიან საინტერესოა ისიც, რომ ბევრი მეუბნება, რომ აი კი მოგვაქვს სოფლიდან ჯი, მაგრამ ნამდვილად ის არის. Აი ესეც გამიჯნა, თქვა რომ იქაც არ ვატყუებ მაყურებელს, თუ ეს ბიოპროდუქტია, თუ ის ეკოლოგიურად სუფთა, ის ამას აღნიშნავს, წერს ცალკე გრაფა აქ. Თუ ეს არ არის ასე, ამასაც წერს, რომ ეს ხო ტყის და ეს არის ეს ადამიანები, რომლებიც მხოლოდ დასაქმებულები არიან კონკრეტულად ამ პლატფორმაზე, ანუ მომსახურებას უწევენ ადგილზემიტან. ეს არიან ძალიან ბევრი ისეთი ადამიანი, რომლებიც სოფლებში არიან რეალურად და გასაღების ბაზარი მათთვის გაჩნდა სულ ძალიან დიდი მნიშვნელობა იყო, დიდი რამე არის მათთვის, იმიტომ რომ აი წარმოიდგინე, ბებო რომელიც დგებოდა და კვერცხიან ქათაი მიქონდა ბაზარში, ხო, ტრანსპორტი როცა არ არის, როცა საათობით უნდა მდგარიყო. მათ ეს საქმე მთლიანად აი გამოაცალა ხელიდან და პირდაპირ უთხრა, შენ დაარქვი სახელი, შეფუთე, იყოს ჯანსაღის წორი და მე ამას გაგიყიდი. ხო, შეიძლება დღესაც უკვირს, რომ რატო მენდნენ მას, ხო? ეს ნდობის წრე ხომ დაიწყო მისი ოჯახის წევრებიდან, ახლობლებიდან, მეგობრებიდან. როგორ გაჩნდა? გაჩნდა იმით, რომ აი მე და შენ ერთად მუშაობ, მე თელავში ვიყავს დედა და მიგზავნის ნამდვილ ჯანსაღს, სოფლის პროდუქტს, ხო, სოფლის ქათამ, სოფლის კვერცხს და მუდმივად ვეუბნები. აი შენ გეუბნები, ანუ რა იქნებ მეც გამომიგზავნოს, ის მექნები მეც გამომიგზავნოს. აი ნელ-ნელა ასე მიხვდა, რომ თურმე ამის მოთხოვნა არსებული. ჩვევაში არსებული რაღაცა პროცესი გადაიტანა საქმედ, რომელიც დღეს ძალიან ბევრ საინტერესო ესო შეთავაზებას უკეთებს მომხმარებლებს და არამხოლოდ მათ, პრინციპში ყველას, ვინც კავშირშია სოფლიდან ჯისთან. მოდი ნახოთ, როგორი გამოვიდა ნათი ნინიკელაშვილის დღევანდელი საქმიანები. Არც ერთი დღე არ მახსენდება ბრძოლის გარეშე, რა ვიცი, რომ ვიღვიძებ, უკვე აბჯარასხმული ვიღვიძებ. Მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი მიზნები უნდა დაისახო, რომ პატარას მაინც გაარტყამ შორიდან. სიამდვილეში მისი ბრძოლა დაბადებამდე დაიწყო. ეს ხასიათი დედისგან აქვს, მისთვის რომ იბრძოლა. Патра ქალაქში სადაც мама ცხოვრობდა, რომელმაც გვარიც კი არ მისცა. თელავში სადაც დედის ოჯახმაც ვერ გაიგო, როგორ უნდა დაბადებულიყო და გაზრდილიყო ბავშვი უმამოდ. სამაგიეროდ იცოდა დედა და ზრდიდა ლახს, დამოუკიდებელს და თან მებრძოლს. ნათია ნინიკელაშვილი ახლა ორი შვილის დედა და საქმიანი ქალია. ისე სახლში შვილები ვეუბნებიან, რომ უკვე სამი შვილი გყავსო. მესამე მისი საქმეა. იდეა რომ გაჩნდა ბევრი არც უფიქრია. პირდაპირ დაარქვა სოფლიდან ჯი. სახელწოდებამ ზუსტად ასახა კონცეფციაც. როცა დედა კახეთიდან ნატურალურ პროდუქტს უგზავნიდა სოფლის ქათამს, კვერცხს, ერბოს, მის ნაცნობ მეგობრებსაც უნდოდათ. სოფლიდან ჯიმ კი დაასრულა: მეც მიყიდოს, გამომიგზავნოს, მანქანას დახვდი, ბავშვისთვის მინდა, ხორცი მოდის. შექმნა პლატფორმა, სადაც სოფლიდან ჩამოტანილი პროდუქტების შეძენა ონლაინ და სახლში მიტანით შეგეძლო. იდეა სამი თვე საიდუმლოდ ინახავდა. სადღაც ზურგს უკან, ქალებისთვის განკუთვნილი ხმაც კი ესმოდა. მე მგონი არ იქნება უცნაური თუ ვიტყვი, რომ ცოტა ეჭვით ეკიდებია ხოლმე ქალის იდეებს და მით უმეტეს რაღაც ისეთ ინოვაციურ იდეებს. ზუსტად ვიცოდი რას მეტყოდნე სახში, რომ აუ ეხა შენ კახეთში ხარ, წამსვლელი და სოფელში და რაღაცები ჩამოვიტანოთ, არა ეხა მოიცა ერთი. საკუთარი დანაზოგი დადეს მეგობრებმა 1500 ლარი. ვებგვერდით ჩაუშვეს. პროდუქტები წიყიდეს, მარაგი ჩიავსეს და საიდუმლოდ გაამხილეს. როცა უკვე გაიგეს, რომ რეალურად უკვე რეგისტრირებულიც იყო ბიზნესი, მარაგებიც ნაყიდი იყო და ვებგვერდიც გამართული იყო და კნოპკაზე დედის დაჭერა იყო საჭირო, მაშინ ვერაფერ ვეღარ თქვეს და გითხეს, რომ ყოჩახ გოგოებ. დღეს საწყობიც დიდი აქვს, პროდუქტიც მეტი, მომწოდებელიც და პასუხისგებლობაც. როცა ორნი იყვნენ, მათზე იყო შეკვეთაც, დაბინავება, დაფასოება, კლიენტთან კომუნიკაცია, კურიერობა. თავდაპირველად პროდუქტი მხოლოდ კახეთიდან მოდიოდა და სულ 15-მდე დასახელება იყო. სადღაც 15 პროდუქტით დაიწყეთ და დღეს 300-ზე მეტი პროდუქტია აქტიური მუდმივად ვებგვერდზე. სეზონების მიხედვით. კი, სეზონის მიხედვით. ისე 600-700 პროდუქტია დამატებული ვებგვერდზე, რომელიც სეზონის მიხედვით იცვლება და ჩნდება ის, რომელიც იმ სეზონზე მოდის საქართველოში. ახლა შუადღეა და საწყობი უკვე ცარიელია. ლოკდაუნმა უცებ გაზარდა, რასაც 5 წლის შემდეგ გეგმავდა ერთბაშად მოხდა. იმატებდა თანამშრომლებს, ფერმერებს, პროდუქტებს, მანქანებს და ყველასგან ითხოვდა იმას, რასაც საკუთარი თავისგან, კეთილ სინდისიერებას. დობა, რომელიც მას, ფერმერსა და მომხმარებელს შორის არსებობს, მთავარია. ესაა მისი მიდგომა. ჩემ მომხმარებელმა იცის, რომ ჩვენ ვართ მის მხარეს. აი არ არის ეგეთი შემთხვევა არ ქონია, რომ ეთქვა მომხმარებელს, რომ რაღაც არ მომეწონა და ან არ შეგვეცვალა, ან თან ხარ დაგვებრუნები. აი ყველაფერი
mosula, ce nu mă ițisra, tu ra mea, mă tot scoafer mosula, mă tot, ok, ahas mireps, sulis comunicație cu acro, es business, iar are ce mi da, ce mi partener, es business, iar e tkvenian, tkven psa riga ketevulia, rogor tkven camug, cu cerza, rogor tkven tkvit, rag, ranai, skinda, trovihot, ai se tebe viknebi. Armuat omul mhvarebeli, neuxețeliam, esistui sa rugalatia, vet gwerzet salgia, cam opili bioproducti, tak mohodrili producti, aromalo baze pasuhet gebelia. Asei edeba mastan ca uinavi hors producti da pedniri katmis gwerzhitski. Poți să găsești dobiți jachuiari, romeli zâliam ira durtier tobebzet gaz. Da, im realo băși mi tumete, scuie că naște dat mai întâi mai întâi soplis meu nobis producti standardizatia. Să chemți pe donezierari gădat scuie teli, xo anu să chemți pe pirola dit armobis producti mumtz odebleb. Să arnaiir garant, arnaiir standard epsarut esebs. Es business durtier toba mai întâi supra răgătit gădat scuie ulia uidre, ubralotromi dihar să col meu nobazășta uigătis cângedul. Dresatul este gur dau jeram de Madamianma. Rugur de arz mulat tina bebo Google dan online gai ida cuartchi, de dare jam bebo amicis mazoni mieta mistuis. An catamian sa conelum holot oficialur sa glaze rugur daegalat. Producti rugur șe puta dae pasoe binet. Isom arz bazar și sirbili da cir de bodar ta arz arki productis capuce baze idar depne sahși. Amukle droși marto iski aram asta nertet permerebit gai zarden. Dresu cu standarde bișe motistem cuitrteba. Asta oria mai cioris gacitest abilurubi șegznebă da motivația. Cel de-a nahevrist sindrom eticheti rebuli, zis Natal Migebova, da Harishiani, da Gemrieli, și uzlebeli, titkmisanu, Wales, Martla Wales, eticheti rebuli, șeputus, Gemriels, da Harishias, veripovidi. Ales ori de-a samim tot de boli proces, eti romis Harishias, dar sună buluar. Marci sopli dangis da permerta asociațias lecție bici da emateba. Taori tema mumhvarebelis kceva, romelic electronul vajrobashi gadamtsvedia. Electronul comercia, ha ekspertabi rogoc amboben, 5 წლით მომავალში გადაისროლა პანდემიამ ელექტრონული კომერციის განვითარება და ამბობენ რომ 2022 წლის ბოლოს 6 ტრილიონ დოლარს მიაღწევს ელექტრონული კომერციის ბრუნვა მსოფლიო ბრუნვა. ეს არის წარმოუდგენელი მასშტაბები. ჩვენი ყველაზე დიდი გამოწვევა დასაწყისიდან დღემდე მაინც არის დარჩება ის, რაზეც სულ მუშაობთ ყოველდღე და ყოველწამიერად, ეს არის მომხარების ქცევის ცვლილება. Kalib sakmeșit gamuarčevs, motivația s-a zlevs. Kalib ismom zadebuli producția sopli dangize, calkia gamuopili. Ase sunda igos, ishom zlieri kali șuilida, zlieri kalia. Dedek ahetidan isev sakmeșia, sakmeșit čarto dads, romelic lebișem de kipova de gaicnă. Tavis droze abiturient obisas aravi șuili de arkues. Mere mebrzoli hasiatis gamu kada arkuesta, tavis tavis șuili gahta. Roce gamut stebze, upasaze kulebi dagles, pulimot hoves. Upulobis gamo, sami semestri economicuri snatsulat, energeticul ze stahlopta. Kargat saula mai incarda upasta, dar roce rectorma, pulise umot hova, mere uke, brzola ze gadavide. Rauir ca igeo, pirda pir mitha, da, nu, ako ta pulis care se am pakuta de șef, lișan siara rioda. Aha, ce mă uite, ora, ako. Rezultia asta a curbi, obara țării, au șesapa, mi-si tanhis gadahtis, șemte, Mirmedi cam țară buni, sau e tau țară țări. Și vor din acesta, da? O a permis era rați muhtari, iar n-am dulit am băut mețer, ar certi situat uil. Dar ești că mire ca asta, dar prezidentul administrației a făcut țări, da? Și doba, și lor a tevat. Tehnicul universității Misulski, pirul era schit, ce se sigo? Romii vedi, pirul la tehnic, dar și nu fi și unii. Ale cât cinci ani zeci, cât semi cu arsese cați. Xoda, arau șuili arau armet, cum o trăi. Ah, șenu șeni tau șuili caro. Xoda mi-a dis tau și că cu alulic zidă că cei nevstro. Sula rari sau tili beli, ist aulo că a gătă șecna, dar cam o gîvideste i o vinme șuili. An saban cu angarișe contest agrovili tanha. Așinăs mcholut să cutari tau și cerodă da, axat să cutari tau și imediat. Uriată sot cizeli, muge bita am taura. Dar o să sopli de înci samă mă ologeg mevze la paracops, șens gjera rom gamo ua. Tu când tavaria da imax oret da, hutit li șemdeg, isem ca da vam Londonis, sa fond obișează, unde ai roșu în iacție, via uțile.